ადამიანის უფლებათა დაცვის ეროვნულ სტრატეგიაზე მუშაობა დაასრულეს. განცხადება დღეს ჟურნალისტებთან პარლამენტის ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარე ბესელიამ გააკეთა. ბესელიას თქმით, დოკუმენტი ადამიანის უფლებათა დაცვის ყველა ასპექტს მოიცავს და მოქმედებების ძალა 7 წლის განმავლობაში ექნება. დოკუმენტზე მსჯელობა მთავრობის ხდომაზე განხილვის შემდეგ პარლამენტში მომავალ კვირაში გაგრძელდება. ბესელიას განცხადებით, ყველა ინსტიტუტი იქნება ვალდებული შეასრულოს ის პუნქტები, რომელიც დოკუმენტშია წარმოდგენილი. მათ შორის განსაზღვრული ადამიანის უფლებების აღჭურვა ასრულების სისტემაში პირადი ცხოვრების ხელშეუხებლობა, უმცირესობების უფლებების დაცვა, საჯარო სამსახურის მოხელეთა უფლებები და ასე შემდეგ. ქვეყანას ექნება ერთიანი სახელმძღვანელო დოკუმენტი, რომლითაც აღმასრულებელი რგოლის ყველა ინსტიტუტი იქნება ვალდებული შეასრულოს ადამიანის უფლებების დაცვის ის სტანდარტი, რომელიც ამ დოკუმენტშია. დაწყებული სისხლის სამართლის პოლიტიკის ლიბერალიზაცია, მართმსაჯულების რეფორმა, საშელახსულების დაწესებულების სისტემაში სტანდარტები ადამიანის უფლებების დაცვის.